ამერიკაში ვიზიტის ფარგლებში ლევან იზორია ჯეიმს მატის შეხვდა. ოფიციალური დახვედრის ცერემონია პენტაგონში გაიმართა. კოლეგებმა შეხვედრაზე ორ ქვეყანას შორის თავდაცვის სფეროში თანამშრომლობის გაძლიერების საკითხები განიხილეს. ვიზიტის ფარგლებში დაგეგმილია შეხვედრები ასევე თეთრ სახლში, ამერიკის პრეზიდენტის მრჩეველთან, ეროვნული საფრთხოების საკითხებში, უშიშროების საბჭოს ხელმძღვანელთან და კონგრესში სენატის შეერაღებული ძალების კომიტეტის თავმჯდომარესთან. Ვაღიარებთ საქართველოს, როგორც ერთსულ მოსახლეზე ყველაზე დიდ ნატოს მისიის არაწევრ კონტრიბუტორ ქვეყანას. ავღანეთში წარმოდგენილი 871 სამხედრო მოსამსახურით საქართველოს სამაგალითო ქვეყანაა. ჩვენ პატივს მივაგებთ მისიის შესრულების დროს დაღუპულ 32 სამხედრო მოსამსახურეს, რომლებმაც უდიდესი მსხვერპლი გაიღეს და ასევე მინდა პატივისცემა გამოვხატო ტერორიზმთან ბრძოლაში დაჭრილი სამხედრო მოსამსახურეების მიმართ. ვიყურებით რა მომავლისკენ, ამერიკის შეერთებული შტატები მტკიცედ უჭერს მხარს საქართველოს მონდომებას გააძლიეროს და მოახდინოს სამხედრო შესაძლებლობების მოდერნიზება. საქართველოს მთავრობა და ქართველი ხალხი შეერთებულ შტატებთან სტრატეგიულ პარტნიორობას დიდ მნიშვნელობას ანიჭებს. საქართველო ამერიკის შეერთებული შტატების სანდო და ქმედითი პარტნიორი ქვეყანაა, რომელიც რეგიონში დემოკრატიის მოდელს წარმოადგენს და მსოფლიო სტაბილურობისა და უსაფრთხოებისთვის ყოველთვის მზადაა შეერთებული შტატების მხარდამხარი ბრძოლოს. დღეის მდგომარეობით სხვადასხვა სარდლობების მეთაურობით ავღანეთში 870 ქართველი სამხედრო მოსამსახურეა და ასეც გაგრძელდება, სანამ ჩვენი სტრატეგიული პარტნიორი ამას საჭიროდ მიიჩნევს.